დღეს მსოფლიო ფსიქიკური ჯანმრთელობის მსოფლიო დღეს აღნიშნავს. მიმდინარე წლის თემაა შიზოფრენია, რომელიც მსოფლიოში 21 მილიონ ადამიანს აღენიშნება. ჩვენი კორესპონდენტი თამარ კიკნაძე დაინტერესდა რა პირობებია შექმნილი აჭარაში ფსიქიკური პრობლემების მქონე მოქალაქეებისათვის და როგორია სახელმწიფოს მიდგომა ამ მიმართულებით. Patumis psychoneurologur savad mqopoši dghesatvis 150-amde patsienti tskhovrobs. Psikhikuri jamrtelobis saertashoriso dghe matvis chvoulebrivisagan araprit gansvqavdeba. Dghe isev datsesebulebis otakhebshi gaatares. Სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელი იმ პრობლემებზე საუბრობს, რომლებიც ქვეყანაში ბოლო წლებია გადაუჭრელია. ეკა ზოიძე ამავდროულად ფიქრობს, რომ მნიშვნელოვანი ძვრები განხორციელდა. მისი აზრით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იმ უხერხულობის დაძლევა, რაც ოჯახის წევრებს ფსიქიკური პრობლემების მქონე პაციენტთა სპეციალურ დაწესებულებაში გადაყვანის დროს ექმნებათ. ჩვენთან ხშირად სტუმრობენ ევროსაბჭოს წარმომადგენლები, ექსპერტები და ჩვენ მათ უხსნით, ხშირად უკვირთ ჩვენი გარკვეული წყობაც ფსიქიატრიაში, რომ თქვა რატო გვაქვს იზოლირებული ოთახები, გისოსები და ასე შემდეგ. მე ვეთანხმები, ეს არ უნდა იყოს 21 საუკუნეში, მაგრამ პაციენტი ჩვენთან ძალიან მწვავე მდგომარეობაში შემოდის. აი, კრიტიკულ ზღვარს როცა არის მისული. კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც პაციენტი სტაციონარს აკითხავს, ქვეყანაში დღის და სარეაბილიტაციო ცენტრების არარსებობა. სტატისტიკის მიხედვით სერვისის არსებობის შემთხვევაში ასეთი პაციენტების 70% დაწესებულებას აღარ უბრუნდება. აი, ადამიანი, რომელიც გადის აქედან, იყოს ფსიქორეაბილიტაციური ცენტრები, სადაც მივა და დასაქმდება. რო იყოს თავშესაფრები აი იმ პაციენტებისთვის, ვინც დიდი ხნით თავსდებიან აქ და თქვათ ოჯახის წევრები ვერ უვლიან ან არ უვლიან ან საერთოდ აღარ ყავთ და ამიტომ იყოს ადგილები, სადაც ის სტაციონარში კი არ იქნება თავშესაფარი, სადაც როცა უნდა მივა მოვა. ფსიქოლოგიური პრობლემის მქონე ადამიანებისთვის ქვეყანაში არანაკლები პრობლემაა საზოგადოებასთან ურთიერთობა. მართალი, ისინი ფსიქიურად დაავადებული არიან, მაგრამ ეს პაციენტები არ არიან კეთროვანი პაციენტები, რომელთაც შეიძლება საზოგადოებრივი იზოლაცია გავაკეთოთ. საჭიროა, რომ ოჯახიდან გარიყულები არიყვნენ. ოჯახმა მიიღოს ის ისეთი ოჯახის წევრად, როგორც ხვები არიან და არა ისე, რომ როგორც ჩვენ ვიცით, ზოგიერთ ოჯახებთან გვაქვს პრობლემები, იმიტომ რომ ისინი ჩვენ გაწერილ პაციენტებს არ ადგე, არ დაჯდე, არ მოკიდოხელი, ეს არ გააკეთო, ის არ გააკეთო, გარეთ არ დახვიდე, არ გაიარო, ესე არ შეიძლება. ბათუმის რესპუბლიკურ კლინიკურ ფსიქონევროლოგიურ საავადმყოფოში ადაპტირებული გარემო დაწესებულების მხოლოდ ერთ კორპუსშია. აქ სოცმუშაკების ნაკლებობაც არ, რასაც ხელმძღვანელობა უსახსრობით ხსნის. გვინდა, რომ აი ამ შენობის მსგავსად იყოს მეორე შენობა გარემონტებული და ის პაციენტებიც იყვნენ იმ გარემოში და იმ მდგომარეობაში, როგორც აქ რეაბილიტაციის განყოფილებაში არიან პაციენტები. გჭირდება, რა თქმა უნდა, სახსრების გაზრდა იმისთვის, რომ გაიზარდო საშტატო ერთეული. განსაკუთრებით სოციალურ მუშაკებს რამდენადაც ისინი ქმნიან იმ გარემოს, ანუ ეს არის შუალედური გოლი ოჯახსა და სტაციონარ შორის, ოჯახსა და პაციენტ შორის, რომ ჩვენ ოჯახთან მეტი ვიმუშაოთ, რომ სოციალურ მუშაკებმა იმუშაონ, რომ შეუქნა ჩვენგან გაწელილ პაციენტებს ის პირობები, რაც არის საჭირო. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე შენობის სრული რეაბილიტაციისათვის თანხები გათვალისწინებული არ არის, თუმცა იგეგმება დაფინანსების მოდელის შეცვლა. ამჟამად ქრონიკული პაციენტისთვის თვეში 450, ხოლო მწვავე პაციენტისთვის 850 ლარია გათვალისწინებული. ფასის მომატება პროგრამაში ძირები გარკვეული აუცილებლად იქნება დაყოფილია ობიექტების პრიორიტეტულობის მიხედვით, ვირაცაც უფრო მეტად სჭირდება რეაბილიტაცია სპეციფიკური ბათუმის დაავადებით. ამდენად ამ ეტაპზე კონკრეტულად მიზნებრივად თანხა გამოყოფილი არ არის. მოწყობა თუ არა ქვეყანაში დღის და სარეაბილიტაციო ცენტრები კითხვა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროში ღიად დარჩა.